ლგბტ პროპაგანდის მხარეს მდგომი ოპოზიცია საკანონმდებლო პაკეტის ინიცირება ბიუროს სტომაზე მოხდება. არჩევნები ევროპარლამენტში და შეფასებები თბილისში, ვინ რამდენი მანდატი მიიღო. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მსოფლიო ლიდერებთან ერთად მონაწილეობას მიიღებს უკრაინის აღდგენის კონფერენციაში. კონფერენცია 11-12 ივნის ბერლინში გაიმართება. ღონისძიების მთავარი მიზანია უკრაინის აღდგენის, რეკონსტრუქციის, რეფორმებისა და მოდერნიზაციისთვის საერთაშორისო მხარდაჭერის მობილიზება. მთავრობის მეთაური ბერლინში დელეგაციასთან ერთად გაიმგზავრა, რომლის შემადგენლობაშია საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი ლევან ჟორჟოლიანი. ევროპარლამენტის არჩევნების შედეგებს საფრანგეთისა და ბელგიის მთავრობებში რადიკალური ცვლილებები მოხვა. ეგზიტპოლების თანახმად ემანუელ მაკრონის პარტია მარინ ლეპენის ეროვნულ გაერთიანებასთან დამარცხდა. ლეპენის ულტრამემარჯვენე პარტიამ ხმების 31.5% დააგროვა. დიდი სხვაობით მარცხის ფონზე საფრანგეთის პრეზიდენტმა საკანონმდებლო ორგანო დაითხოვა და ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 30 ივნის და 7 ივლისს დანიშნა. ბელგიაში ხმათა უმრავლესობა ნაციონალისტურმა და კონსერვატიულმა ალიანსმა მოიპოვა. ბელგიის პრემიერ-მინისტრის ლიბერალ-დემოკრატულმა პარტიამ კი მარცხი განიცადა როგორც ევროპარლამენტის, ისე ქვეყნის საპარლამენტო არჩევნებში, რის გამოც პრემიერმა გადადგომის გადაწყვეტილება მიიღო. ევროპარლამენტის არჩევნები წარუმატებელი აღმოჩნდა გერმანიის კანცლერის პარტიისთვისაც. ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოს არჩევნებში გერმანიიდან ოპოზიციონერმა კონსერვატორებმა ხმების 30% მიიღეს. ულტრამემაჯვენებმა ალტერნატივა გერმანიისთვის 16%, ხოლო ოლაფ შოლცის სოციალ-დემოკრატიული პარტია მესამე ადგილზე გავიდა. საერთო ჯამში ევროპარლამენტში მანდატების უმრავლესობა კვლავ ევროპის სახალხო პარტიამ მოიპოვა. მანდატები დაკარგეს ევროპულმა განახლებამ, მწვანეებმა და მემარცხენეებმა. უნგრეთის პრემიერ-მინისტრის პარტია ევროპარლამენტის და ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში გამარჯვებას ზეიმობს. ვიქტორ ორბანის განცხადებით, უნგრელმა ხალხმა ნათლად აჩვენა, რომ ომსა და მშვიდობას შორის არჩევანი მშვიდობაზე გააკეთეს. როგორც უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ოპოზიციური პარტიების მაღალი რეიტინგის მიუხედავად მისი პარტიის გამარჯვებამ პოლიტიკური კურსის სისწორე კიდევ ერთხელ აჩვენა. ეგზიტპოლების თანახმად, უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის მართველმა პარტიამ ევროპარლამენტის არჩევნებში უნგრეთში 43.8% პირველი ადგილი დაიკავა, მეორე ადგილზე კი 30% ოპოზიციური პარტია გავიდა. დღეს ორი ტიპის არჩევნები ჩატარდა და ჩვენ ორივე მათგანში გავიმარჯვეთ. საომარ სიტუაციაში და რთულ ბრძოლაში ჩვენ მნიშვნელოვანი გამარჯვებები მოვიპოვეთ. უნგრეთში ხალხმა მკაფიოდ დააფიქსირა, რომ მათ მშვიდობა სურთ. თუ მათ ომსა და მშვიდობას შორის უნდა გააკეთონ არჩევანი, მაშინ ისინი მშვიდობას ირჩევენ. მშვიდობის მხარდამჭერი მთავრობის პოლიტიკამ ხალხის მხრიდან დადასტურება მიიღო. როგორც მთავრობის მეთაურმა, შემიძლია ვთქვა, რომ უნგრეთი ომისგან თავის ასარიდებლად ორმაგი ძალებით იბრძოლებს. გერმანიაში ევროპარლამენტის არჩევნების შედეგებით უკმაყოფილოა ვიოლა ფონ კრამონის. არჩევნო კამპანიის დროს ბევრმა ძალიან ღიად მითხრა, რომ პრობლემა პუტინში კი არ არის, არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენს შიდა დაზვერვის სააგენტოსა და ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს შია აქ რაღაც საშინლად არასწორად წარიმართა, წერს სოციალურ ქსელში ვიოლა ფონ კრამონი. მას ასევე აინტერესებს, რა დაჯდა და ვინ დააფინანსა გერმანელი პოლიტიკოსის სარა ვაგენკნეხტის საარჩევნო კამპანია, რომლის პარტიამაც აღმოსავლეთ გერმანიაში წარმატება მოიპოვა. ფონ კრამონის პარტია მწვანეები გერმანიის სამთავრობო კოალიციაში შედის, რომელმაც ევროპარლამენტის არჩევნებში ქვეყნის შიგნით მესამე ადგილი მოიპოვა. ევროპარლამენტის არჩევნებზე შეფასებები კეთდება თბილისში, მაკა აბულაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. საქართველოში პოლიტიკური შეფასებები ტრადიციულად არაერთგვაროვანია. ოპოზიციურ სპექტრში ყველამ განცხადება საკუთარი პოლიტიკური თუ პარტიული ინტერესის მიხედვით გააკეთა. განსაკუთრებით გახარებულები არიან ის ოპოზიციონერი დეპუტატები, რომლებსაც მჭიდრო მეგობრული კავშირი აქვს ევროპის სახალხო პარტიასთან, რომელიც ამ არჩევნების შედეგების მიხედვით ინარჩუნებს საკუთარ პოზიციებს. თუმცა ის განცხადებები, რომლებიც დღეს მოუსმინეთ ხელისუფლების ოპონენტები
ამისგან პირველ რიგში ერთი მთავარი სათქმელი იყო ის, რომ ევროპარლამენტის არჩევნებში დამარცხდა ქართული ოცნება, რადგან გასაკვირიც არ უნდა იყოს ეს შეფასება და ასევე მათ თქვეს, რომ ახლა პოლიტიკური ამინდი შეიძლება შეიცვალოს, თუმცა უფრო მტკიცებით ფორმაში საუბრობენ საქართველოს მიმართულებით, მაგრამ არგუმენტებს როცა ეხება საქმე, რა არგუმენტებით ამბობენ ამას და რა კონკრეტულად რა შეიცვლება საქართველოსთან დაკავშირებით, ამაზე პასუხი არ არის. ქართული ოცნების დასრულების პოლიტიკამ გამოიმარჯვა ევროპარლამენტში. კი, პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ არც ერთი ანტიდემოკრატიული, ფაშისტური და ავტორიტარული ძალა ვერასდროს ვერ იქნება მხარდაჭერილი იმ ძალების მხრიდან, ვის გამოიმარჯვა ევროკავშირში. იპიპის ყველაზე მეტად რო ლანძღავს ქართული ოცნება, მათ უფრო მეტი ხმა, მეტი ადგილი აიღეს და მანდატი აიღეს, ვიდრე აქამდე ჰქონდათ. არც ერთი ორბანისტი, არც ერთ თანამდებობაზე აღარ იქნება. 2026 წლის არჩევნებზე ორბანის პარტია, რომელიც დღეს ერთადერთი მოკავშირეა ევროპაში სლოვაკეთის ფიცოსთან ერთად, დამარცხდება ქართული ოცნების მოკავშირეს გულისხმობ. რაც შეეხება ფიცოს პარტიას, მანაც 3%-ზე მეტი წააგო პროევროპულ პარტიებთან, პროდასავლურ პარტიებთან. წინას არის შედეგებით, რომელიც სახეზეა, სრულიად გაქარწყლა ქართული ოცნების მთელობა, მანიპულაციურად წარმოედგინათ ის, რომ აქ გარკვეული ხელსაყრელი პირობები ექნებოდათ მათ. რაც შეეხება დაგეგმილ არჩევნებს, უკვე გამოცხადებულ არჩევნებს საფრანგეთში, თუ მათ შორის ბრიუსელის პრემიერის გადადგომას, ეს არის მათი შიდა საკითხები. ჩვენ ვისმენთ უკვე აბსოლუტურად გმილის მომგვრელ ანალიზს ქართული ოცნების, რომელიც გადართულია ახლა რაღაცა კონსერვატიული ძალების გაძლიერების რაღაცა message box-ზე, რომელთაც თავს იმშვიდებს. ევროპარლამენტში არსებითად არაფერი არ შეცვლა. ის რომ ევროპის სახალხო პარტია საკუთარ პოზიციებს შეინარჩუნებდა მართველი პარტიისთვისაც ახალი არ არის და ამასთან დაკავშირებით კითხვის ნიშანი აქამდეც არავის დაუსვამს, თუმცა მართველი პოლიტიკური ძალის ლიდერები ამბობენ, რომ ის შედეგები, რომლებიც ახლა ევროპარლამენტის არჩევნების შედეგად არის სახეზე, ნამდვილად შეცვლის ევროპის პოლიტიკურ კლიმატს და მათ შორის დააფიქრებს ევროკავშირის ელიტას რეალურად დაკვეთა აქვს ხალხს, თუნდაც იმ მაგალითის გათვალისწინებით, რომ საფრანგეთი და გერმანია ქვეყნები, რომლებსაც ყველაზე მეტი წარმომადგენლობა ყავს ევროპარლამენტში, ამ ქვეყნებში მართველი პარტია დამარცხდა, როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ. ახლა დრო აჩვენებს ყველაფერს, მათ შორის იმას, ამ შედეგებს რა პოლიტიკური გავლენა ექნება იმ პროცესებზე, რომლებიც განვითარდება. ვატყობთ ჩვენ, რომ გადახრილი არის ტენდენცია უფრო კონსერვატორული პარტიების მიმართ. აქ უფრო მნიშვნელოვანია თავად ქვეყნებში, წევრ ქვეყნებში რა შედეგები იყო ამ ხრივ. ჩვენ ნახეთ გუშინ, რომ საფრანგეთში ამ შედეგის გამო რიგარში არჩევნები ჩაენიშნა, ბელგიის პრემიერ-მინისტრი გადადგა. ნახეთ, რომ გერმანიაში მართველმა კოალიციამ მესამე, მეოთხე, მეხუთე ადგილები დაიკავა. და ეს გარკვეულად, რა თქმა უნდა, აჩვენებს ამ ქვეყნებში მოსახლეობის მხრიდან ხელისუფლების პოლიტიკის შეფასებას. მნიშვნელოვანია, რომ ამ ქვეყნის ხელისუფლებამ ყური დაუგდო საკუთარი მოსახლეობის განწყობებს და მათ შეფასებებს პარიგალგული გადაღლა ამ ნეოლიბერალური მიდგომების მიმართ, რომელსაც ხშირად თავსახოვენ ხოლმე საკუთარ მოსახლეობას. ეს არის მთავარი გზავნილი, ფიქრობ ამ არჩევნების, რომ ქვეყნის ეროვნული ინტერესებიდან უნდა მოხდეს შემდეგ საერთო ევროპული ინტერესების შეთანხმება და არა პირიქით საერთო ინტერესების პროექცირება ქვეყნის ინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დღეს ევროპულ სცენაზე მთავარი პარტიები ისევ უმრავლესობით არიან წარმოდგენილი ევროპარლამენტში, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მემარჯვენეების, ულტრამემარჯვენეების მიერ კონკრეტულ ქვეყნებში მოპოვებული გამარჯვება, რაც გარკვეულწილად ახდენს და მოახდენს გავლენას ევროპული პოლიტიკის კლიმატზე. სწორედ ეს აჩვენა, რომ ლიბერალური ფლანგი ბევრად უფრო სუსტად გამოიყურება ამ ქვეყნებში. საკმაოდ ბევრ საკითხზეა საფიქრალი ევროპის ელიტაში, ევროკავშირის წევრ ქვეყნების პოლიტიკურ ელიტაში, იმიდან გამომდინარე, რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე საუბარი, რომ პოლიტიკური ელიტის პოზიციები არ ემთხვევა ხალხის პოზიციებს, რაც რა თქმა უნდა იწვევს ძალიან ხშირად ხალხის გაღიზიანებას. ესე იგი, ჩვენ ვინც ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვაში
ამუცხოვრი გავლენების შემცირებაზე, აქცენტირებას რო ვაკეთებდით, რომ ქართველი ხალხის ინტერესები დაგვეცვა. Ამის გამო გახსოვთ, თქვენ რო ევროპელი ლიდერები ჩვენ გვამუნათებდნენ, გვაშანტაჟებდნენ, გვემუქრებოდნენ. Da აღმოჩნდა, რომ ეს ლიდერები საერთოდ ლეგიტიმაციაც არ ქონია თავიანთ სახელმწიფოებში. აღმოჩნდა, რომ ესე იგი თვითონაც პრობლემა აქვს და აგერ დაგვანახა, რომ თურმე მათი მოსახლეობა სულ სხვა მიმართულებით აძლევს დაკვეთას, სულ სხვა მიმართულებით აქვს სურვილები, ხოლო არსებული ხელისუფლებები ცენტრალური, ასე ვთქვათ, ევროპის, თურმე სხვა ქვეყნის ინტერესებს ემსახურებიან. Da ამის დემონსტრირება მოხდა სწორედ აი ამ არჩევნებზე. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ მხოლოდ ევროკავშირის სტრუქტურები არ იყო ევროპული ღირებულება და ევროპა ზოგადად. ამიტომაც ევროპარლამენტის არჩევნების ამ პროცესს ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ ევროპელი ხალხის ძალა ევროპაში. ევროპელმა ხალხმა, როდესაც დაინახა, რომ ძლიერ დემოკრატიად მონათლეს ომი უკრაინაში და საქართველოში მშვიდობას სუსტი დემოკრატია უწოდეს, როდესაც დაინახეს, რომ გეიაღლუმი ბავშვებს ჩაატარებინეს ესპანეთში და სლოვაკეთის პრემიერი განსხვავებული პოზიციის გამო კინაღამო მოკლეს, მაშინ ევროპელმა ხალხმა თქვა და გადაწყვიტა, რომ აირჩიოს მშვიდობა და უარი უთხრას ომს, აირჩიოს ტრადიციული ცხოვრება და უარი უთხრას LGBT პროპაგანდას, აირჩიოს სიმართლე და უარი უთხრას უსამართლობას. მოხდენს თუ არა არჩევნების შედეგები მართლაც ევროპის პოლიტიკის კლიმატზე გავლენას, ამას როგორ ჩვენებს ევროპარლამენტის თითქმის 4-დღიანი არჩევნები კი დასრულებულია. ეს მაკა აბულაძე იყო. ამერიკისა და საფრანგეთის პრეზიდენტები მოუწოდებენ მართლ გუნდს პატივის ცეს საზოგადოების სურვილებს ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნებით. ჯო ბაიდენმა და ემანუელ მაკრონმა გამოაქვეყნეს ერთობლივი განცხადება. პრეზიდენტები ადასტურებენ თავიანთ ერთგულებას, იდგნენ საქართველოს ხალხის გვერდით მათ მისწრაფებებში. კეთდება პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც სოფო ბერიძე გაგვაცნობს. ბაიდენისა და მაკრონის ერთობლივ განცხადებას გიორგი ვაშაძე მაგალითად თბილისში ცოტა ხნის წინ გამართულ საპროტესტო აქციებს უკავშირებს და სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერი ამბობს, რომ ამ აქციებით საერთაშორისო ასპარეზზე ოპოზიცია მოიგო. სხვები ოპოზიციიდან აირწმუნებიან, რომ დასავლეთმა ამ ერთობლივი განცხადებით საბოლოოდ გამიჯნა ერთმანეთისაგან ქართველი ხალხი და საქართველოს ხელისუფლება, ამიტომაც მათი ნაწილი ქართულ ოცნებას მოუწოდებს, როგორც თავად ამბობენ, ვიდრე დრო არის დაიწყონ ხელისუფლების გადაბარების მშვიდობიანი პროცესი. რო არა ეს მასშტაბური აქციები, ეს არ იქნებოდა, რომ იცოდეთ რა. ზუსტად ეს მოიტანა ამ მასშტაბურმა აქციებმა გამარჯვება საგარეო ასპარესზე, რომ წარმოიდგინეთ, მაკრონი და ასე ვთქვათ, ბაიდენი საუბრობენ საქართველოსთან დაკავშირებით, სადაც ძალიან კაფიოთ არის ნათქვამი. ქართული ოცნება არის ამ ქვეყნის უბედურება. პირველი პირების ერთობლივი განცხადება სამოქმედო რუქა, სადაც მათ შორის საქართველოზეა საუბარი, პირდაპირ მიჯნავს ქართველი ხალხის მისწრაფებას ნატოსკენ და საქართველოს მთავრობას, რომელიც ფაქტობრივად ბლოკავს ამ ყველაფერს, და ის, რომ ამერიკა და საფრანგეთი მხარს უჭერს ხალხის ნატოში წევრობის კურსსა და მოუწოდებს მთავრობას, რომ დაუბრუნდეს ამ კურსს, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა საქართველოს ნატოში გაწევრიანების დასასრულებლად, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ დასავლეთს ისინი მტრად წარმოაჩენენ. მე ქართულ ოცნებას მოწყვლად ვურჩევ. ჯერ კიდევ არის დრო დაიხიოს უკან და დაიწყოს ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარების პროცესი. ეს წარადგება ქვეყანას, რა თქმა უნდა, მაგრამ მათ პერსონალურად ასევე წარადგებათ. წინამორბედ შემთხვევაში ძალიან ძიმე ვითარებაში აღმოჩნდებიან და ეს ძიმე ვითარება მხოლოდ ფინანსური სანქციები არ არის. ამგვარი გადაწყვეტილება მიღებულია ქვეყნის შიგნით ქართველი ხალხის მიერ და ამგვარი გადაწყვეტილება მიღებული აქვს საერთაშორისო თანამეგობრობის. ქართული ოცნებისთვის ოპოზიციის ოცნებაა, რომ თითქოს დასავლეთი ერთმანეთისაგან ქართულ ხალხს და საქართველოს ხელისუფლებას მიჯნოს. მართლ პარტიაში დარწმუნებულები არიან, რომ ამ საკითხზე საკუთარ სიტყვას ისევ ქართველი ხალხი სწორედ არჩევნებზე იტყვის, რაც შეეხება საქართველოს საგარეო კურსს. სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, რომ საგარეო კურსი ერთია და ის ითვალისწინებს საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას. დღეს შალვა პაპუაშვილიც საუბრობდა აღნიშნულ საკითხზე. პირველი კანონმდებელი ამბობს, რომ ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით საქართველოს კრიტიკა, მას შორისაც ბევრი წელია მაგალითად შტატებში გაცილებით მკაცრი კანონი მოქმედებს და გაცილებით მკაცრი კანონი ცოტა ხნის წინ საფრანგეთმაც მიიღო. როდესაც ქვეყნებში
მოქმედებს უკვე ზოგან წლებია მოქმედებს ზოგ მას უახლახან საფრანგეთში მიიღო უფრო კაცრი კანონი ვიდრე საქართველოში არის ეს კი ნამდვილად უკვე გაუგებრობას იწვევს თუ რასთან გვაქვს საქმე კიდევ ერთხელ დღეს საფრანგეთში რომ იყოს ორგანიზაცია სირცხვილია რომელსაც აფინანსებს საქართველოს მთავრობა და ფუნქციონირებს საფრანგეთში და ეწევა იმავე საქმიანობას, რასაც ის საქართველოში ეწეოდა და მოლოტოვის კოქტეილის რომანტიზებას მოახდენდა საფრანგეთში, მის მიმართ იქნებოდა უფრო მკაცრი რეგულაციები, ვიდრე ეს არის საქართველოში გათვალისწინებული. ამიტომ ცოტა გაუგებარია, როდესაც ჩვენ გვესმის შენიშვნები სხვა ქვეყნებისგან, მაშინ როდესაც იმავე ქვეყნებში უფრო მკაცრი რეგულაციები მოქმედებს, ვიდრე საქართველოში. იგივე იქნებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ იყოს რომელიმე მედია ორგანიზაცია, რომელიც სულად იქნებოდა დაფინანსებული სხვა ქვეყნიდან, უფრო მკაცრი რეგულაციები გავრცელდებოდა მასზე, ვიდრე ეს არის საქართველოს შემთხვევაში სხვადასხვა მედია საშუალებებზე, რომლებიც ფინანსდებიან უცხოური წყაროებიდან. ამიტომ კიდევ ერთხელ, ჩვენი ქართული კანონი არის ყველაზე ასე ვთქვათ, ლიბერალური კანონი იმ კანონებს შორის, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს. ჩვენი კანონით, ქართული კანონით, ყველაზე ნაკლები მოთხოვნა არის წაყენებული სუბიექტების მიმართ. ერთადერთი მოთხოვნა არის, ეს არის წელიწადში ერთხელ ფინანსური დეკლარაციის შევსება და ერთადერთი პასუხისმგებლობა არის, რომ ვინც არ შეავსებს ამ დეკლარაციას, ჯარიმა გათვალისწინებული. მაშინ, როდესაც სხვა ქვეყნებში არის ვალდებულებები, უფრო დეტალური ანგარიშსა არის სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა. ეს არის ოპოზიციის ოცნება, თითქოს და ხალხის და ხელისუფლების გამიჯვნა, რამე ხეირს აძლევს მათ. რაც არ უნდა გამიჯვნონ და რაც არ უნდა მოხდეს, კარგად გამოჩნდება არჩევნების დროს ხალხი ვის მხარეს დგას და ვის უჭერს მხარს, ეს ერთი. რაც შეეხება ახლა საქართველოს და საქართველოს ხელისუფლებას და იმ კურსს, რაც აქვს საქართველოს. საქართველოს კურსი არის ერთი. და ეს არის დასავლურ ევროპულ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია. ეს კურსი არც არასდროს შეცვლილა და ვერც შეიცვლება. ორგანიზაციები, რომლებიც ადგენენ, რომ ქვეყანაში არის თავისუფალი სასამართლო, რომ ქვეყანაში არის მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომ საქართველო ბევრი საფეხურით წინ უსწრებს არამხოლოდ ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს, არამედ ევროკავშირის ზოგიერთ ქვეყანასაც კი. აი ამ მოცემულობაში ამ განვითარების ასე ვთქვათ ეტაპზე და სიფრთხეში გაუგებარია სრულიად ის შეფასებები, რომელიც საქართველოსთან მიმართებით კეთდება, სინამდვილეში ის ურთიერთობები, რომელიც ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან გვაქვს, ჭირდება საჭიროებს ნამდვილად გაჯანსაღების კუთხით გადახედვას და ამაში რა თქმა უნდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები ჩვენ უნდა დაგვეხმარონ. ჯო ბაიდენისა და ემანუელ მაკრონის ერთობლივი განცხადება თეთრმა სახლმა გავრცელა, რომლის თანახმადაც პრეზიდენტები მოუწოდებენ ქართულ ოცნებას პატივის ცენ საზოგადოების სურვილს ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნებით. ქართული ოცნება მკაფიოდ ამბობს, რომ საქართველოს ევროპული მომავლის გზიდან არცერთ ეტაპზე არ გადაუხვევია. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. ამერიკისა და საფრანგეთის პრეზიდენტების განცხადება სოციალურ ქსელში გამოეხმაურა ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი. ამერიკის შეერთებული შტატების და საფრანგეთის პირველი პირები კიდევ ერთხელ გამჭვირვალობის კანონის გამო გვაკრიტიკებენ. ვინმე ერთმა ადამიანმა ან ორგანიზაციამ, ქართველმა ან უცხოელმა გაქცეს პასუხი კითხვაზე, როგორ შეიძლება საქართველოში დემოკრატიას ძირს უთხრიდეს, ზუსტად იგივე რამ, რაც ამერიკასა და საფრანგეთში ძირს უმაგრებს დემოკრატიას. ამერიკის შეერთებულ შტატებში გაცილებით მკაცრი კანონი წინ საუკუნის 30-იანი წლებიდან მოქმედებს. ერთი კი რაც არ არის გასული, რაც საფრანგეთმა მიიღო იგივე სფეროს რეგულირების, ასევე გაცილებით მკაცრი კანონი. ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნები გაიმართა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ეგრეთ წოდებულ არჩევნებს გმობს საგარეო უწყების განცხადებით. ეგრეთ წოდებული არჩევნები უკანონოა და მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეწყვიტოს ქმედებები, რომლებიც არღვევს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას, ასევე შეასრულოს ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო გმობს რუსეთის მიერ ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში 2024 წლის 9 ივნის ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო არჩევნებს, რომელიც უხეშად არღვევს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. იმ პირობებში, როცა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირებსა და ტოლვილებს არ ეძლევა საკუთარ სახლებში დაბრუნების შესაძლებლობა, ხოლო ადგილზე დარჩენილ მოსახლეობას უწევს ძირითადი უფლებებისა და თავისუფლების შელახვის პირობებში ცხოვრება, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩატარებული ნებისმიერი ეგრეთ წოდებული
ქართული არჩევნები არის უკანონო და ვერ წარმოშობს ვერანაირ სამართლებრივ შედეგს. ეწინააღმდეგებარა საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ ნორმებსა და პრინციპებს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას შეწყვიტოს ქმედებები, რომლებიც არღვევს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. შეასრულოს ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები, მათ შორის ევროკავშირის შუამავლობით დადებული 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და გაიყვანოს თავისი ჯარების საქართველოს ტერიტორიიდან. ამას არანაირი ლეგიტიმაცია არ აქვს და ეს არის ოკუპაციის ზუსტად ის მწარე შედეგები, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით უკვე წლებია, ოდესაც არის მოჩვენებითი ვითომ არჩევნები. ჩვენ გვაქვს თავარი სათქმელი ჩვენი 20 თანამოქალაქეების მიმართ და ზოგადად ცხინვალის რეგიონში მცხოვრები ყველა ჩვენი თანამოქალაქის მიმართ, რომ ჩვენი სურვილი არის მალე ჩვენ გქონდეს საერთო არჩევნები, ოდესაც ყველა მთელი საქართველო იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, ოდესაც ყველას იქნება თავისი ხმა საქართველოს პარლამენტში და საქართველოს პარლამენტის მეშვეობით ჩვენ საერთო ხმას გავაგონებთ ევროპას და ასევე იქნება ჩვენ ერთიანი ოჯახის ნაწილი. ამიტომ არავითარ მნიშვნელობა არ აქვს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე სეპარატისტული საოკუპაციო რეჟიმები რა ტიპის არჩევნებს ჩაატარებენ. საბოლოო ჯამში ეს ტერიტორიები ბოლოს მაინც იქნებიან განუყოფელი ერთიანი მთლიანი საქართველოს ნაწილი და ჩვენ ამას შევძლებთ ყოველგვარი ძალისმიერი მეთოდების გამორიცხვით, მათთან დიალოგით, ურთიერთობით და სამშვიდობო პოლიტიკით. ეს არის კანონგარეშე არჩევნები, ნებისმიერი პოლიტიკური პროცესი, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარეობს, არის კანონგარეშე, არალეგალური. იქ სადაც ქვეყნის ცენტრალური ხელისუფლების იურისდიქცია არ ვრცელდება, ნებისმიერი პოლიტიკური პროცესი შეფასდება როგორც არალეგალური. ამიტომ მასთან მიმართებით, ეს არის კიდევ ერთი მცდელობა ოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედება ჩატარდეს, რასაც რა თქმა უნდა ვუმობთ. ეგრეთ წოდებული არჩევნები დაგმეს საერთაშორისო პარტნიორებმაც, მათ მხარდაჭერა გამოუცხადეს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ევროკავშირი არ აღიარებს იმ კონსტიტუციურ და სამართლებრივ ჩარჩოს, რომელშიც ჩატარდა ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნები საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში, თვითგამოცხადებულ სამხრეთ ოსეთში. ევროკავშირი მტკიცედ რჩება საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი. საქართველოს მიერ დროებით არაკონტროლირებად ცხინვალის რეგიონში ეგრეთ წოდებული საპარლამენტო არჩევნები საერთაშორისო სამართლის აშკარა დარღვევა. ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ისლანდია ცალსახად გმობს ყალბ საპარლამენტო არჩევნებს საქართველოს ოკუპირებულ სამხრეთ ოსეთში. რუსეთმა უნდა შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები, გაიყვანოს თავისი საოკუპაციო ძალების საქართველოდან და პატივი სცეს მის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ლატვია გმობს 9 ივნის ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ საპარლამენტო არჩევნებს საქართველოს რეგიონ სამხრეთ ოსეთში, რომელიც ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ. ლატვია არ ცნობს არც არჩევნების ლეგიტიმურობას და არც მის შედეგებს. ლატვია იმეორებს საკუთარ ძლიერ მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ლატვია მოუწოდებს რუსეთს, ვენესუელას, ნიკარაგუას, ნაურუს და სირიას, რომ გაიწვიონ საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული სახელმწიფოებრიობის აღიარება. ასევე მოუწოდებთ რუსეთს დაასრულოს ამ რეგიონების ოკუპაცია და შეასრულოს ყველა ის ვალდებულება, რომელიც აღნიშნულია 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებაში. დაახლოებით ერთ საათში ბიუროს ხდომაზე ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ საკანონმდებლო პაკეტის ინიცირება მოხდება. ცნობილია, რომ ოპოზიცია პროპაგანდის მხარეს დგას და ისინი მხარს არ დაუჭერენ იმ კანონპროექტებს, რომლებიც ქვეყანაში ლგბტ პროპაგანდას გრძალავს და იცავს არასრულწლოვანებს. პარლამენტიდან ნინო არღვლიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ლგბტ პროპაგანდასთან დაკავშირებული კანონპროექტი ოპოზიციას ჯერ წაკითხული არ აქვს, თუმცა წინასწარ ამბობს, რომ ამ დოკუმენტს მხარს არ დაუჭერენ, რადგან ოპოზიცია ფიქრობს, რომ ლგბტ პროპაგანდა დღეს ქვეყანაში პრობლემას არ წარმოადგენს. მეტიც, ისინი ამბობენ, რომ ამ თემას ახლა ქართული ოცნება წინასაარჩევნოდ იყენებს. თავად მართველი გუნდი კი დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია კანონპროექტზე მხარდაჭერაზე უარით. კიდევ ერთხელ ეტყვის ქართულ საზოგადოებას, რომ ისინი არა საქართველოს
საქართველოს მოქალაქეების გვერდით დგანან და მათ ინტერესებს ატარებენ, არამედ ეუდებიან დავალებას მათივე პატრონებისგან ქვეყნის გარეთთან. ამის შესახებ განცხადება დღეს ქვეყნის პირველი კანონმდებლისგან მოვისმინე ჩაუა პაპუაშვილმა. გარდა ამისა თქვა ისიც, რომ კანონპროექტი რეალურად ემსახურება ოჯახური ღირებულებებისა და ახალგაზრდების დაცვას და ეს კანონი რომ საჭიროა და ქართველი ხალხის მოთხოვნა ამ კანონის მიღება რომ არის, ეს დადასტურდა 17 მაისის მსვლელობით. ჩაუა პაპუაშვილის განცხადებით, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, დაახლოებით ერთ საათში კანონპროექტი ოფიციალურად დარეგისტრირდება ბიუროს ხდომაზე, რომლის შემდეგაც უკვე განსახილველად დოკუმენტი იურიდიულ კომიტეტს გადაეცემა. სად არის ეს პრობლემა? არა ქალის სისხლებს რო ეძვის, რო დონ კიხოტივით ეს ქართული ოცნება. სად არის ეს ერთიანთა ქორწინება არის საქართველოში? მაგრამ ეს ჭირდება საარჩევნო პიარისთვის, რომ აი არარსებული პრობლემის მოგვარება უფრო ადვილია. სამუშაო ადგილები შექმნა, ეს არ შექმნა, ეს ინვესტიცია შემოიტანა, ეს არ შექმნა, არ შემოიტანა. უფრო მეტიც, დასავლური ინვესტიციები შეიძლება საერთოდ გავიდეს ქვეყნიდან, იმიტომ რომ რუსული კანონი მიიღეს და ამ ხალხისგან, ამ ფარისევლებისგან წინა საარჩევნო ტრიუკია ბიძინა ივანიშვილის მხოლოდ ოჯახზე საუბარი. ყველაფერი არის მხოლოდ წინა საარჩევნო და ანტიდასავლური ნარატივების გასაძლიერებლად წარმოსაჩინათ, რომ ევროპა არის გარყვნილი და რუსეთი, სადაც მათ შორის ამ ტიპის შემზღუდავი ნორმები მოქმედებს, თითქოს ის არის ოჯახური სიწმიდის დამცველი მცდელობა არის, რომ გამოგონილი რეალობა შესთავაზონ ქართველ ხალხს და კიდევ ერთ მცდელობა არის, რომ დასავლეთი წარმოაჩინონ გარყვნილების ბუდე ანტიკონსტიტუციურ კანონის განხილვაში მე არანაირად არ ვაპირებ ჩართვას. ერთის მხრივ ამბობენ, რომ თითქოს საარჩევნო მიზნები აქ ამყოლებს, ანუ რა გამოდის, რომ ამით აღიარებენ, რომ ეს არის ქართული ხალხის ინტერესში და მათ მიერ და ქართული ხალხისგან მოწონებული კანონპროექტი. ხო, სინამდვილეში ამას აღიარებენ ამ ყველაფრით და თუკი ეს ქართული ხალხის ინტერესში არის, მაშინ რატო არ უწერენ მას ხარს? თუკი ეს ქართველი ხალხის მხრიდან არის მოწონებული, რატო არ უწერენ ხარს? გამოდის, რომ ისინი ხელმძღვანელობენ არა ჩვენი ქვეყნის და მოსახლეობის ინტერესებისგან, არამედ ხელმძღვანელობენ მათი უცხოელი პატრონების დაკვეთით, კარნახით, წარბის აწევით თუ ასე შემდეგ. ბაღებში როგორ ხდება? აი პატარა ბავშვების, რა ვიცი, აი პრეზენტაციას უტარებენ უკვე გაურკვეველი ტრანსგენდერები და ამბობენ, რომ ეს არ არის საბოლოო განაჩენი შენის კესი და მე რომ გაიზდები, მე შეგიძლია გადაწყვიტო, ხო? ბუნებრივია, ამას რა უნდა დაუპირისპირო? დაუპირისპიროთ ის, რომ მაქსიმალურად შევზღოდოთ ეს პროპაგანდა, რომ ამბობენ, რომ აი ხალხს რასაც უნდა, ხალხს უნდა, რომ ეს არ იყოს გაზიარებული. და სად არის ოპოზიცია? რატო არ დგას ამ ინიციატივის გვერდზე? აა, დაიმალნენ? მე მესმის. ხმარო ამოიღონ. ის პატრონები დაფინანსება შეუწყვეტენ. ის არასამთავრობოები და დონორები დაფინანსება შეუწყვეტენ. და ამიტომ არიან სოროში შემძრვალი. აი ესე იქნებით ბოლოში ყოველთვის ასე, როგორც ეხლა ხართ სოროებში. მათ ხალხან არა აქვთ ეს ნებართვა მიღებული, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის ამ საჭიროებაზე ისინი პირში წყალს ჩაიგუბებენ. და ეს კანონი აუცილებელი არის იმისთვის, რომ საზოგადოება იყოს განსაკუთრებით მოზარდი თაობა დაცული ასეთი ტიპის პროპაგანდისაგან, არ მოხდეს პარალელური კანონმდებლობის შემოტანის ცდელობა ოჯახის შექმნას და დაკავშირებით და ამით კონსტიტუციური ჩანაწერის გვერდის ავლა. და აგრეთვე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ მიმართულებით, რომ ჩვენ ქვეყანას პირიქით ჭირდება ისეთი იდეოლოგია, რომელიც დემოგრაფიული პრობლემების გადაწყვეტას შეუწყობს ხელს. კანონპროექტი, რომელიც კანონად სავარაუდოდ ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშე იქცევა, ითვალისწინებს ერთნაირ სქესიანთა წყვილის ქორწინების აკრძალვას, ასევე საუბარია შვილადაყვანის საკითხებსა და სქესის შეცვლის ოპერაციის აკრძალვაზე, ასევე რეგულირდება მაუწყებლებთან დაკავშირებული საკითხების სულ 8 საკითხზეა საუბარი, როგორც უკვე გითხარით, დღეს დოკუმენტი ოფიციალურად დარეგისტრირდება, რომლის შემდეგაც განხილვები უკვე იურიდიულ კომიტეტში გადაინაცვლებს. ეს ნინო არღულიანი იყო. ბრძოლა ფაშისტური მეთოდებით გრძელდება, დეპუტატებს მიზან მიმართულად უტევენ. რადიკალების აქტივისტებს კი ოპოზიცია და მათი ტელევიზიები რიგით მოქალაქეებად აცნობენ. ასე იყო მაგალითად ირაკლი ზარქუას შემთხვევაში. პარალელურად მედიისთვის ცნობილი გახდა, რომ აქტივისტებს მსგავსი აქტივობებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციები $500 უხდიან. გიორგი აბაზაძე დეტალებით.
ის ვინც აწყობს პროვოკაციებს და შემდეგ ამ ყველაფერს ტელეფონით იღებს, ეს არის ის ფორმა, რომ ანგარიშს აბარებს სწორედ ამ ფორმით თავისივე დავალების დამკვეთს. ასე ფიქრობს ამ შემთხვევაში კონკრეტული თავდასხმის ადრესატი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი ზარქუა, რომლისთვისაც საინტერესოა ის გარემოება, რომ ვიდრე დაიწყებენ აქტივისტების შეძახილებს, წინასწარ უკვე ჩართული აქვთ ტელეფონი. აღზევებული ლიბერალური ფაშიზმი და ბრძოლა პოლიტიკური ნიშნით. ზოგადად ასეთია მართველი გუნდის შეფასება იმ ისტერიულ კამპანიაზე, რომელიც ამ პერიოდში გამჭვირვალობის კანონის მიღების შემდეგ მიმდინარეობს უმრავლესობის წევრების მიმართ, თუმცა იმასაც მოუწოდებენ დესტრუქციის მომწყობებს, რომ აგრესია შობს აგრესიას. რაც შეეხება მათ შეფასებებს, ამბობენ, რომ ყველა მოქმედების მიღმა ყოველთვის დგას ნაციონალური მოძრაობა და ის კონკრეტული რადიკალური ჯგუფები, რომლებიც არა მარტო ახალისებენ ამ ძალადობას, არამედ პირიქით აფინანსებენ. ის მსგავსოს აქციელი, რაც ჩვენ ნახეთ გუში, ხო? ბავშვთან ერთად, არასრულწლოვანთან ერთად რო ველოდებოდი და იქ რომ მოვარდნები და ეს მომარჯვებული თან ხო, ვისაც მართლა განსხვავებული აზრი აქვს და შეიძლება აღშფოთებული იყოს, ხო, ამას არ დაიწყე კამერის მომარჯვებას და ჩაწერას, თითქოს ვიღაცას უდასტურებენ და რაღაც ანგარიში უნდა ჩააბარონ. აი ეს ფაშისტური გამოხტომები, რაც ამ ახასიათებს ამ მწვალებელთა პარტიას და მიმდევრებს, ხო, ამის ნუ შეეშინდებათ და ნუ შეაბკოლებთ. ჩვენ გამარჯვება ქართველ ერთთან ერთად, მართლმადიდებლურ საქართველოსთან ერთად გარდაუვალე და ამას ყველა ერთად 26 ოქტომბერს ვიზეიმებთ. ეს ქალბატონი ჩვენ ვიხედეთ პარლამენტის დომათა დარბაზში, ოდესაც მან არა თუ რაღაც წესებს საკუთარ შულსაც გადააფიჭა მაშინ, შეშენ ბავშვები იყო და მან გამოიყენა ეს სტუმრობა იმისთვის, რომ შემოპარულიყო და რაღაც პოლიტიკური განცხადებები ეკეთებინა მედიის მხრიდან წახალისებული კამპანია, რომელიც ხდება რომელიც ისე ხდება მიტანა საზოგადო თითქოს ეს არის რაღაც აღშფოთებული მოქალაქე და გულანთებული მოქალაქე. ნუ სინამდვილეში ხედავთ ყოველ ჯერზე ამ გულანთებული მოქალაქის უკან იმალება ნაციონალური მოძრაობის საკმაოდ გულჩათრობილი აქტივისტი. სამწუხაროდ დღემდე მე ვერ მოვისმინე გამიჯნა ჯემ ნიუსის იმ ჟურნალისტის ქმედებისგან, რომელიც 84 თვით გვემუქრებოდა მეცპირადად კეფაში და რომელიც ხელფასირებს ევროკავშირისგან. საქართველოში ამ ლიბერალური ფაშიზმის აპოლოგეტები და მხარდამჭერების აღდენი უფრო ზუსტად არიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა და NGO-ები, რომლებიც პირდაპირ ფინანსდებიან უცხოეთიდან. ეს შეძახილები, ეს დახვედრები, ეს ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინება, პოლიტიკური დევნა პირდაპირ შეიძლება დაერქვას, ესეც არის დაფინანსებული ჩვენი ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორების მიერ, რაც ძალიან სამწუხაროა. ესეთი აგრესია ყოველთვის შობს აგრესია. ძალადობის პასუხი არის ძალადობა და ეს საზოგადოებაში დაპირისპირებას მხოლოდ და მხოლოდ აღრმავებს და ვერანაირ დეპოლარიზაციაზე ლაპარაკი ვერ იქნება და ძალიან წარეთ ინანებენ და ძალიან წარეთ წააგებენ ის ადამიანები, რომლებიც იარაღი ხდებიან ამ გლობალური ომის პარტიის ხელში. შეძახილები, წარწერები, დახვედრები, ბანერები შეიძლება ითქვას ერთგვარ დღის წესრიგად გადააქციეს კონკრეტულმა ჯგუფებმა გამჭვირვალობის კანონის მომხრეების მიმართ. პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობდა. პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს მთავრობის ინიციატივას, რომელიც ადმინისტრაციული სახდელისგან და სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან იმ ადამიანთა გათავისუფლებას ითვალისწინებს, რომლებმაც COVID პანდემიის დროს 2021 წლის 23 ივნისიდან 2023 წლის 4 ივლისის პერიოდში დაარღვიეს იზოლაციისა და კარანტინის, ასევე პირბადის ტარების წესი. ჯარიმებისგან გათავისუფლდება 2000-მდე ადამიანი, თანხა კი 5 მილიონ ლარზე მეტია. ჩვენ მივესალმებით რა თქმა უნდა ამ საკითხს, თუმცა მნიშვნელოვანია აი დროულობა, ხო? აი აქამდე მაგალითად ეს ხო ძალიან ცხადი იყო, ვინ იყო დაჯარიმებული და ვიზე შეიძლება ამის და გავრცელებულიყო. რატო არჩევნების წინ? შეიძლება სახელდობრ ჩამოგეთვალოთ ყველა ეს ინიციატივა, რომელიც არჩევნებზე მანიპულირების და ხმების მოპარვაზე მიმართული, ხო? და ამიტომ რა თქმა უნდა ამას აქვს თავისი არჩევნო კონტექსტი, რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით ეს არის ძალიან არაღირსეული ნაბიჯი. პანდემიის საფრთხე აღარ არსებობს, შესაბამისად ამ ჯარიმების ჩამოწერა ეხლა ბუნებრივად დაადგა. სანამის საფრთხე არსებობდა, მანამდე არ შეიძლებოდა ჩამოწერა გამეორების შემთხვევაში, რომ ქონოდათ ადამიანებს შეგრძნება, რომ დარღვევის შემთხვევაში მათ მოუწევდათ პასუხის გება. ეხლა პანდემიის საფრთხე აღარ არსებობს, შესაბამისად ჯარიმები იწერება მარტივად, არის რაშოში არჩევნები, სადაც ჩამოწერა. გავიდა პერიოდი, ჩვენ ნახეთ რა თქმა უნდა ეს ადმინისტრაციული ჯარიმები მაშინ კარგად
მუშაობდა მათვისვე კიდე ერთხელ ხასუს და მოქალაქეებისვე უზრუნველსაყოფად სიცოცხლის და ჯანმრთელობის და ნუ ახლა ჩვენ ნახეთ რომ ამ შემთხვევაში არიან ადამიანები რომლებსაც ფიზიკურად არ შეუძლიათ რომ ეჯარიმები გადაიხადონ და გამომდინარე არქიდან ამიტომ მიიღო მთავრობამ ეს გადაწყვეტილება. თავდაცვის მინისტრი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანის რესპუბლიკაში იმყოფება, დაგეგმილია დახვედრის ოფიციალური ცერემონიალი. თავდაცვის მინისტრები პირისპირ შეხვედრას გამართავენ, შემდეგ კი თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის მიმართულებებს გაფართოებულ ფორმატში განიხილავენ. ოფიციალურ შეხვედრამდე თავდაცვის მინისტრმა ბაქოში საპატიო ხეივანში პატივი მიაგო და გვირგვინით შეამკო აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერის ჰეიდარ ალიევისა და მისი მეუღლის აკადემიკოს ზარიფა ალიევას საფლავები. ირაკლი ჩიქოვანმა ასევე ყვავილებით შეამკო მირთა მემორიალის კომპლექსი, ასევე მარადიული ცეცხლის მემორიალთან დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ქრონიკა ისევ პირდაპირ ეთერშია. ქარელის მუნიციპალიტეტში დვანსა და ტახტის ძირში ძლიერი სეტყვის წვიმისა და ქარის შედეგად განადგურებულია მოსავალი მოსახლეობის ნაწილ. სეტყვის შედეგად სახლის სახურავები დაუზიანდა. სტიქიის შედეგები უკვე შეისწავლეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. დვანში მოსახლეობა შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებული შეხვდა. რაღაცა ქარბორბალასავით ტრიალებდა, ეს ჩაშავებული იყო სულ ეს ადგილი. ვერც წარმოვიდგენდი თუ ასეთი სურათი დამხვდებოდა. მერე კიდეც ავიღეთ, აი კვერცხის ხელა სეტყვებიც კი იყო. 100%-იანი ზარალია. კიდე აი წლევანდელ მოსავალს შეიძლება შეელიო ადამიანი, მაგრამ მცენარეა თვითონ განადგურებული და ამას 2-3 წელი მინიმუმ უნდა რომ გადაიხორცოს. ძალიან ძლიერ იყო, ყველაფერი დააზიან, არაფერი არ არის საერთოდ. აი ესეთი სიტყვა შეიძლება საქართველოს წელს ასადარი იყო რა, ისეთი სიტყვა იყო. ერთი 20 წუთი იყო რა. სულ ყველაფერი განადგურებული აბსოლუტურად. სტიქიური მოვლენების გამო ძალიან დიდი ზარალი მიიღო მოსახლეობამ, განადგურდა ბაღები, ნათესები, ასევე აგე როგორც ნახეთ დაზიანებულია სახლები, სახურავები. ჩვენ ახლა დადგილზე დავათვალიერეთ ეს ყველაფერი და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დახმარება გაუწიოთ ჩვენ მოსახლეობას. დაზიანებული ასევე შენობა ნაგებობების სახურავები. Ну, შესაბამისად, ქარელის მუნიციპალიტეტში არის პროგრამა, მოსახლეობის დახმარების პროგრამა ზარალის შედეგად მიყენებული და გაკეთება შესაბამისი ხარშთაღრიცხვები და ну, შესაბამისად, ამ პროგრამიდან მოსახლეობას დაეწევა დახმარება. სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ითვლიან იმერეთში ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ 5 მუნიციპალიტეტი დააზარალა. გადახდილია საცხოვრებელი სახლების სახურავები, თითქმის სრულად განადგურებულია სახნავსათესი მიწები, ვაზი და ხეხილი. რთული ვითარებაა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სოფელ მეორე სვირში. დაახლოებით დაიწყო 3.5 წელზე. გაგრძელდა 20-22 წუთის განმავლობაში. აი რაღაც სასწაულის სეტყვა იყო. დაგვიზიანა საცხოვრებელი სრულად, ტექნიკა, მანქანა, ვენახი, ყანა, აი არაფერი არ შეგვარჩინა საერთოდ. ყველგან წყალი ჩამოდის, ყველაფერი დაზიანებული. ვენახი, მანქანა, ვენახები სულ მომსპარია, მარტო ჩვენი კი არა, სულ ყველასი ამ უბანში. თუ რამე იყო ოჯახში და გააჩნდათ ყველაფერი გაფუჭებულია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მეტად დაზარალდა ზესტაფონის და ბაღდათის მოსახლეობა. 26 სახლი გვაქვს ამ ეტაპზე ინფორმაციით დაზიანებული. 7 სოფელს არ მიეწოდებოდა ელექტროენერგია და საიდანაც 2 უკვე აღადგინეთ და დღის ბოლომდე 5-იც აღდგება და რა თქმა უნდა, ახლა ნახულობ ზარალის ოდენობას. ხულოს არზმის გზის რეაბილიტაცია ინტენსიურად გრძელდება. რეაბილიტაცია რეკონსტრუქცია 47 კილომეტრიან გზას უტარდება. ამ ეტაპზე ასფალტ-ბეტონის საფარი დაგებულია 21 კილომეტრზე, ხოლო დანარჩენ მონაკვეთებზე მიმდინარეობს მიწის ექსკავაციისა და საყრდენი კედლების მოწყობის სამუშაოები. განახლებული საგზაო ინფრასტრუქტურა სამცხე-ჯავახეთისა და აჭარის რეგიონებს უმოკლესი გზით დააკავშირებს ერთმანეთთან. აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები, ძალიან კარგი ტემპია. კონტრაქტორებიც შესაბამისად ჯერ უნდა დასრულებენ აღებულ ვალდებულებებს და დარწმუნებული ვარ, რომ უკვე შუამთობის სახალხო დღესასწაულისთვის სამუშაოების ძირითადი ნაწილი იქნება დასრულებული და წლის ბოლოსთვის სრულად იქნება ეს გზა და ამ გზის მშენებლობა დასრულებული, რომელიც
გარდამტეხი და ისტორიული მნიშვნელობის არის მაღალმთიანი აჭარისთვის. ჩვენ შევძელით და 2023 წელს 21 კილომეტრიანი მონაკვეთი დავასრულეთ და ასფალტო-ბეტონის საფარი მოვაწყვეთ. ასევე აქტიურად მიმდინარეობს დარჩენილ 25 კილომეტრიან მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები. მიმდინარე წელს სრულად იქნება დასრულებული ასფალტო-ბეტონის საფარის სამუშაოები, ხოლო აღნიშნული პროექტის დასრულების შემდეგ მოგვარებული იქნება ის პრობლემა, რომელიც ახლა ზემო აჭარას, კერძოდ გორდეზისა და ბეშუმის საკურორტო ზონებს. სოფელ ვაშლოვანში მიმდინარეობს ახალი სკოლისა და საცხოვრებელი კამპუსის მშენებლობა. ამ დროისთვის დასრულებულია 350 მოსწავლისთვის გათვალისწინებული სკოლის კონსტრუქციის მშენებლობა და მიმდინარეობს კეთილმოწყობის სამუშაოები. სკოლის ღია მოედანს ჩაუტარდება სრული რეაბილიტაცია. პარალელურად დაბების და სოფლების წყალმომარაგების და წყალარინების პროგრამის ფარგლებში ხულოს მუნიციპალიტეტში სამშენებლო სამუშაოები დაიწყო. პროექტის ფარგლებში დაბა ხულოში და 11 სოფელში სრულად განახლდება სანიაღ ორი არხები. წყალმომარაგებით მუნიციპალიტეტის 1600-ზე მეტი ოჯახი ისარგებლებს. მოეწყობა წყალმომარაგების მაგისტრალური და გამანაწილებელი მილები და წყალარინების სისტემები. პროექტის უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ მოიცავს ლაბორატორიებს, სასწავლო სივრცეებს, დამატებით სივრცეებს სპორტული აქტივობებისთვის, სააქტო დარბაზებს. მოიცავს ასევე იმ შესაძლებლობას, რომელიც მოგცემს შემდგომში აქ STEM მიმართულების გაძლიერებისთვის შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობას. ინტენსიურად მიმდინარეობს აჭარის მუნიციპალიტეტებში წყალმომარაგების და წყალარინების 100 მილიონი ევროს ღირებულების პროექტები. ამჟამად სამშენებლო და სამონტაჟო სამუშაოები ხულოს მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს. ხულოს დაბა და აგრეთვე 11 სოფელში 1600-ზე მეტი მოსახლე უზრუნველყოფილი იქნება თანამედროვე სტანდარტების 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგები. აღნიშნული პროექტი მოიცავს 11 სოფელსა და დაბა ხულოს, რომელიც დაახლოებით 2000 ოჯახს მოემსახურება. სამუშაოები შესრულდება თანამედროვე სტანდარტებით. კომპანიები უკვე შემოსულია და ვიმედოვნებთ, რომ გეგმის მიხედვით განხორციელდება ღონისძიებები. თბილისში ღვინის მე-14 საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვეს. კონკურსში ოქროს მედალი 21-მა ღვინომ მოიპოვა. 6-მა გამორჩეულმა ღვინომ უმაღლესი ჯილდო ტროფი მიიღო. ვერცხლის მედლით 67 და ბრინჯაოს მედლით 96 ღვინო დაჯილდოვდა. კონკურსზე წარდგენილი იყო როგორც მსხვილი კომპანიების, ასევე მცირე და საოჯახო მარნების. ჯამში 76 კომპანიის წარმოებული 226 ღვინის ნიმუში. ბევრი ღვინო დაჯილდოვდა, მათ შორის 21 ოქროს მედალი გაიცა, რაც უპრეცედენტო შემთხვევაა. 10%-მა ღვინოების აიღო ოქროს მედლები. შარშან შეგახსენებთ, მხოლოდ 8 ოქროს მედალი იყო. ყველა ღვინო ძალიან კარგი იყო, საშუალო დონემ ძალიან აიწია, ძალიან ბევრი 97 ვერცხლი იყო, კიდევ უფრო მეტი ბრინჯაო. თენგიზ სულაქველიძის სახელობის აკადემიაში დასრულდა ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელის რამაზ შენგელიას ხსოვნისადმი მიძღვნილი ტრადიციული ტურნირი ფეხბურთში. ფინალურ შეხვედრაში თენგიზ სულაქველიძის აკადემიის გუნდმა პენალტების სერიაში ანგარიშით 3-1 დაამარცხა ტაშკენტის პახტაკორი და რამაზ შენგელიას სახელობის გარდამავალ თასს დაეუფლა. პრიზიორები ლეგენდარულმა ქართველმა ფეხბურთელებმა და რამაზ შენგელიას ოჯახის წევრებმა თასებით, მედლებით და სხვა სამახსოვრო პრიზებით დააჯილდოვეს. მინდა მადლობა გადავუხადო თენგიზ სულაქველიძის აკადემიას, რომ ამ დიდებული ფეხბურთელის ტურნირს მართავს, რომელიც შესანიშნავად იყო ორგანიზებული. ძალიან მოხარული ვარ, რომ ისევ დაიწყო ეს ტურნირი, იმიტომ რომ რამაზ შენგელია ნამდვილად უფრო მეტი ზღირსია. ვითამაშ თბილის დინამოს შემადგენლობაში და რამაზი დაამტკიცა, რომ დიდი ფეხბურთელია. ჩემი აზრით, სალამდე იარსებებს აკადემია და სალამდე იარსებებს ფეხბურთი. რამაზ შენგელიას თასი ყოველ ჩატარდება თენგიზ სახელობის აკადემიაში. ასეთი ტურნირები, რაც უფრო ხშირად ჩატარდება, ბევრად კარგი იქნება ბავშვებისთვის, რომ ისინი განვითარდნენ და ახალი შენგელი, ახალი სულაქველიძე, ახალი ჩივაძე, გუცევი და ასე შემდეგ გაიზარდო კიდე საქართველოში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.